არა მეგობარო. აქ ვარ ესია. აქ დაიკარგება იმედი. ნიჭი. აქ ხრება ოცნება. ოცნება მესია ხვინით და თუთუნით სიმშვიდეს ვიმკით. არა მეგობარო. არა ღირს ცხოვრება. არა ღირს ცხოვრება რომ ციყო ქრისტე. არა ღირს ნუგეში თუ ყულფის მორგება არა ღირს. არა ღირს რა გითხრა კიდევ. არა მეგობარო, არა ღირს ხიმილი, მე ვიცი ხიმილსაც დაახჩობს ბოღმა. არა ღირს იცხოვრო ხმერთივით, ვირივით, არა ღირს იცხოვრო ფხიზელმა ლოთმა. არა მეგობარო, არა ღირს სიმშვიდე, არა ღირს იყვირო გაჩუმდე მორცხვა და არა ღირს სიხარულს. სიყვარულს იმკიდე ტალახში გისვრიან სიწფელეს, როცა არსებობს წამება წამების სიჩქარით. შენს ხსოვნას ვაჩუქე ერთ-ერთი წამი უაზროთ, ტკივილით რაღაცა გითხარი უშენოდ, თოვლიან ყინვიან ღამით. არა მეგობარო, აქ აღარ დაბრუნდე. აქ გაგეფანდება ოცნების ნიჭი. ოცნება დაალპეს, წაბილწეს, გაქურდეს. ცრემსაც კი დაკარგავ, ლამაზი ბიჭი.